გინდა ჩავუწვე პაკრიშკას? შენი ძულების კაცად ფუცმა უნდა შეგვახიარულო? ხიარულს არა, გადაგარჩინოს უნდა. და ახვალ მე იქ იცანცარებ იმ ქვასთან. იბიო მათ რა. მანქანა მოდის. აქ არის საზოგადოება, რომელიც არის ნაკრები. ხელით შევკარით ეს ხალხი. საკუთარი ხელებით. ყველას უთხარით ცალცალკე. და აი. აი იქიდან ნახე. კმატვილი რომელიც იდგეს და კმატვილი რომელიც იერებს. ვითესებით კი არ ვამხნევებთ. ვამხნევებთ კი არა. ვითესებით ხალხო, ეგ თუ ამოვიდა დაგვენძრა. რა მაგარი მანქანაა, პროსტა შეხედეთ ხალხო. შეხედეთ მართლა. ძალიან შეხედეთ. ახ, ნახე და გიჟი, გიჟი. იმენა გიჟია. მიდი, მიდი, ამოვიდა. მიდი, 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 მიდი. სასწაულია ხალხო. მიდი, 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 მიდი. ამოვიდა, ამო, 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 ამოა ეს. ჩანს რომ ამოა. იო რა სიტყვი ძმა? ერა პრეზიდენტი. მე ახაური არა. აჰა, ავიდა ესე და ჩვენი ძას.